მე ბაქო ვარ და გიორგიშიაო. ველოსიპედი? ხო. გაჩუქა? ხო. აი, ჩემი იოში დავჭექი. ეს დავჭექი და ესე ვიტიარე. და მალე ეს პატარა ველოსიპედია. მერე? ის მერე და სანდრო როდის უნდა ჩამოვიდეს, აბა რა უნდა ქნათ? ისე ხვალიდან მერე მოჩამვა და ისე ზევზე მერე წავიდეთ. სადა? ზევზე მერე წავიდეთ. რაზე? აქ. ახო წავიდეთ. და ესე წავიტიარე და მამიდას წავიდეთ. მერე უკიდე. იქედან უნდა დაატრიალო. რა უნდა დავატრიალო? ეს, ოქნიდან. ოკნიდან? ხო. რა უნდა დავატრიალო, გიო? აი. დაჯექი, დაჯექი. აქ. უნდა ატრიალო. მანქანა? ხო. და მერე სად წავიდეთ? აქ. ჰა. მომისმინე ახლა, სანდრო რო ჩამოვა, სად უნდა წახვიდეთ? ისე მერე წავთ მე და სანდრო და მერე წავიდეთ ეზოს. რას ჭამთ? ისე მე და შენ. არა, შენ და სანდრო რას ჭამთ? ისე მე და სანდრო ჭამთ და უნდა ვითამაშოთ მე და შენ და უნდა ვიკატაოთ ეხლა მე. და ღამე იქება ეხლა. და ღამე იქნება და მე დავიძინე დავიძინოთო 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 მერე. ვინ თქვა დავიძინოთ? დედამ და მერე დედამ. აჰა. მერე შენ დაიძინე? ხო. ისე მე თვალით დავიძინე. და თვალი მქონდა. მე ახალი თვალები. ახალი თვალები ქონდა? ხო. თუ დიდი თვალები ქონდა? რო გაიგე? არა, დიდი თვალები არა მაქვს. მე ისა გამოიღე თვალიდან ხელი, თითი გამოიღე. ყოჩა. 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 ხო, მერე აბა კიდე? მერე ხელზე დავატ მე ბავშვი და ეს მე ბავშვი. რატო დაარტყობ ბავშვს? არაფერი არ დამტკია. არ დაგირტყია? ესე დამტკდა მე ბავშვი. მერე? ესე. მერე? ესე ბავშვი. მერე ესე წავედი და მერე ესე გავიწყდი. ესე გავიკეთე? ხო. მერე? და ესე გავიწყდა და ესე წავიცავდი. და ესე დავდიოდი მერე. ესე და ოხილთან წავედი. всё. ამბოჩი? ხო. კაი, ჩაიდალე ახლა. მერე წავიდეთ. აქ ეზოში. მერე ეს არ იქება სად. აა, მას ბევრი არ ჭამო ერთად. მასე არ შეიძლება. არ შეიძლება მას. შენ ხო კაი ბიჭი ხარ. რას ამბობდი? სალაის ტორტი? სად იქნება აბა მე მოყევი აბა.